თბილისის ცენტრში სულმალი ალბათ ნიღბების ძეგლს წამოჭიმავენ. სექტემბრიდან მოყოლებული ქალაქს აურაცხელი დასიეწვია. თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი რამდენიმე დღის წინ დასრულდა. დაახლა სტარტს გიფტი, ანუ საჩუქარი აიღებს. ღონისძიება, რომელიც ედინბურგის თეატრალური ფესტივალის პატრონაჟით ტარდება. რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ ის კვლავ განახლებული ენერგიით და რაც მთავარია, მსოფლიოში სახელგანთქმული სტუმრებით გვიბრუნდება. ჩვენ ფესტივალზე ყოველთვის ვარჩევთ მაქსიმალურად ყველაფერს აბსოლუტურად არაორდინალურს, იმას რაც არის, აი ყველაზე მაღალი რანგის თეატრს რაც ეხება და არა მარტო თეატრს, ასევეა ფრანგების ქუჩის თეატრი, რომელიც დაამშვენებს თბილისობას 25-ში და 26-ში და ყველას ბავშვებთან ერთად ვეპატიჟებით 8 საათზე რიყეზე. ასევე არის ორი ჩემთვის უნიკალური გამოფენა, ეს არის ვალერი პლოტნიკოვის ფოტოები. 2 ნოემბერს უკვე ამას შეცვლის გია ჯაფარიძის შესანიშნავი გამოფენა. კრიმოვის სპექტაკლები, მერე ტუმინასი თავისი ძაძევანიაცი, კრიმოვი თავის გვიანი სიყვარულით, მერე კანჩალოვსკი და პეტერბურგის უზარმაზარი თეატრალური სეზონი. ვერში ადარებთ ფესტივალებს. ფესტივალების მნიშვნელობა ძალიან დიდია. განსაკუთრებულობის რამო გახსენოთ, ყველა ფესტივალი განსაკუთრებულია, რომელიც ტარდება ახლა ჩვენს ქვეყანაში. ფესტივალი 17 ოქტომბერს ვალერი პლოტნიკოვის გამოფენით თუმანიშვილის თეატრში გაიხსნება. აი უკვე შემდეგ კი თეატრის მოყვარულებს ნამდვილი ინტრიგა დარბაზში გელით. თბილის პირველად ანა ბოგარტი თავისი რადიო მაკბეტით ეწვია. შექსპირის მაკბეტი რადიო სპექტაკლად ცნობილმა ამერიკელმა წამყვანმა და პროდიუსერმა ორსონ უელსმა აქცია. ბოგარტი კი ამ პროექტის მზადების შიდა სამზარეულოს გაგვაცნობს. რადიო მაკბეტის ჩვენება რუსთაველის თეატრში იგეგმებოდა. თუმცა რობერტ სტურუას და ქეთი დოლიძის ძველი წყენის გამო თუ რაიმე სხვა მიზეზით ფაქტია, დარბაზის დასაჯავშნად საჭირო თანხა ორგანიზატორებისთვის ხელმიუწვდომელი აღმოჩნდა. მასზე დასწრებას თუმანიშვილის თეატრში შეძლებთ. That play Radio Macbeth by Shakespeare. შექსპირის მაკბეთმა 15-16 წლის ასაკში ისე შთამაგონა, რომ თეატრში მოვედი. ჩანაწერი ვნახე, რამაც რეჟისორობა გადამაწყვეტინა. მე ამ გმირით ყოველთვის დაინტერესებული და გაოცებული ვიყავი. თუმცა მგონია, რომ მას სრულად ვერ ამოწურავ. 15 წლიდან მაკბეთი ჩემი მუდმივი თანამგზავრია. Perhaps impossible to tell properly. But it's a play that's drawn me for many many years. So უნდა ყოფილიყო რუსთაველში, მე გული იმაზე მწყდება. ჩვენთანაც ბრწყინვალეთ ითამაშებენ, მაგრამ გული მწყდება იმაზე, რომ 1600 კაცის მაგივრად აი ამ შედევრს ნახავს 400. ეს ძალიან დიდი დანაკარგია მაყურებლისთვის. მაყურებელს არასოდეს არ უნდა მიაყენო ასეთი ტკივილი. ორსონ უელსის სახელი სამყარომ რადიო სპექტაკლის გარდა იმ ცნობილი აფიორათი გაითქვა, რომელმაც ამერიკა 1938 წელს სრულ პანიკამდე მიიყვანა. მან ეთერის საშუალებით უცხოპლანეტელთა თავდასხმის შესახებ განაცხადა. რადიო დადგმა კი მსმენელმა რეალურად აღიქვა. ქვეყანა ისტერიკამ მოიცვა. სწორედ ორსონ უელსი გახდა ანა ბოგარტის შთაგონების წყარო. თეატრის ძალა თუნდაც რადიოში სწორედ მისი მეშვეობით შეიცნო და სპექტაკლი სპექტაკლში შემოგთავაზა. უელსი, რომელიც 17 ოქტომბერს მსახიობებს მაკბეთს პირდაპირ სცენიდან დაადგმევინებს. No, I'm so impressed. I was just looking at პროგრამას ვათვალიერებდი და მოხიბლული ვარ. მართლაც შთამბეჭდავია. რამდენი დასია. განსაკუთრებით კი იმან გამახარა, რომ ქეთის ოცნებას ფრთა შეესხა და წლების შემდეგ ყველაფერი განახორციელა. Art Festivali Gift სწორედ რადიო მაკბეთით გაიხსნება. ის 17 ნოემბრამდე გასტანს და ისეთ ცნობილ დადგმებს უმასპინძლებს, როგორიც დიმიტრი კრილოვის გვიანი სიყვარული, ანდრონ კონჩალოვსკის სამი და თუ სხვა მსოფლიოში სახელგანთქმული ნამუშევრებია.